ეგებოდა იმახსოვროთ, იმიტომ რომ მეც ვერ გაჭმავთ. ეს ნაწილი საჭიროა? აბა არ არის. ყენე ეს უსკიტლორზეა. ნაც. ყველაზე მეტად ბავშვობაში. გამარჯობა, ახლა ვარ თურქეთის აეროპორტში და მივდივარ ესპანეთში და მინდა რომ თან დაგათვალიერებინოთ და ვცდილობ რომ გამომივიდეს ვლოგი. აეროპორტში მაისის. თუ ხმარ ისმის, მერე დავადე. სპორტულები. ფერი ძალიან მომწონს და ყველაფერიც მომწონს. ძალიან მაგარი ხარისხია. დაგვათენდა. All passengers traveling on TK 18532 Barcelona, please. ზუსტად ვიცი, რომ ჩემი ჩემოდანი ჩამოვა ყველაზე ბოლოს, აი ახლა აგერ ნახეთ. ეგრე არის სულ. ბოლოს მოდის ჩემი ჩემოდანი. ჩემი გოგოები. ხომ? ანა მარიამ აქაც მოახერხა და იშო. იპოვე მატარებლის გაჩერება. მოდი გახსა. აბა კარგად, გამიხარდა ინახვა. Te lo digo, me da el mismo que me dijo la მოდი კაკაცო. ჩემი. სახლში კარგად იმსახურება. იპოვე ისე მატარებელი. იმე ბარსელონაში. ანუ მოკლედ თუ გინდათ აი, მოგაკითხოთ. ადამიანმა მეღადავა, გამეხურა, მეშექია და მითხრა, რომ ვერ დაგხვდები და მეტროში წამოდიო. შენ დაიჯერე ხო? მაგრამ წინ მე დაждდები. აი, ჩამოხვედი. ხა რა გექმები გაგუყრებ? ჩვენ ბოულინგზე უნდა წავიდეთ. ჩვენ ბოულინგზე. უფროსები გვტოვებენ. იდეა? ორი ღამე. ღამე, ორი ღამე. Kilometers. Take exit 193 towards St. Boyel. ახლა მივდივართ ბიჭებს და გავუაროთ. მოვედით გაიცანით პარკირების დედოფალი მარიამ მესხელი. მარი, გამოხატა როგორი ბედნიერი ხარ ჩემი ჩამოსვლით. შეხედეთ ახლა ყველაზე სიმპათიური ბიჭი მთელ ესპანეთში. ძალიან უყვარს გადაღება. მუა. ამ ორმა ადამიანმა რომ მეკაიფა, მეღადავა და მაშაყირა, სანდრო მითხრა რომ გეღადავებიანო. მე Happy Meal-ს ავიღებ. იყო საქაური მაკდონალდსაც გადავხედოთ აბა. რაღაცა ისეთი თხელი უნდა და ცოტა დიეტური მაკდონალდში. ბიჭო. გადავხედო. ოდეთ რაიმე ისეც მე ნაყიდით, ნაყიდს ვაცდები. აი ამ გაჩენებთ დაჭრილი ვაშლი. მანქანა არ არის. ხო ეს რატო შევკეთე? ეს არის იტალიური ფი. მოვიდა რაღაცა აა, და მაგ დავაყარე. დამაწყე, მოდი. რა? გასუდა. ვინ გასინჯავს? შენ. მე. მე მგონი უბრალოდ მესარფე. ნახე, ხელსახოცი არ მაქვს და კი. ნახე, არ ვარც მიცნო კი არა არც. მე მეგონა რომ ეს თბილი შეხვედრა ბიჭო. ხო, მე ეს ვინაც ვინ იცის რა არის? არუჩა. მოგეწონა? მოკაკო. ვაიმე რა გემრიელია. ძალიან კაია. ეგებოდა იმახსოვროთ, იმიტომ რომ მეც ვერ გაჭმავთ. ეს ჩემია. ამიტომ ისე ჭამეთ მელა. გამოგდის? რა მე აზრი ფინი, რას აკეთებ? ეს არის ანა მარიას მოსავანი. პომიდორი ჩერი და კლასიკური პომიდორი. ეხლა ვანაწილებ და მხოლოდ ჩერი გადმოგვაქვს აი აქეთ. ანა მარია არ გავს, მე წყალს ვასხავ. და მოკლედ ესეც მეურნეობას მივყავით ხელი. ბიზნესი გვაქვს ესპანეთში. და ის ქალი რო არის ხო იცით? პირიქით რო უჭიროს კამერა და რაღაცა მგონია რომ ეგრე იღებს. სანდროს მკურნალობს დენს ვარტყავთ სახეზე, ხო? დენს ვარტყავთ სახეზე. სანდროს ვაწამებ. ამ ასკას ვაკეთებ. სანამ გავაკეთებდი და დავიწყებ ეხლა მოკლედ ცომის მოზელა გადაზელას და ასე შემდეგ. ესე იგი მოჯერს წავიგერებ. მანამდე ქიშმიში გავრეცხე. And you dance at the club. პასკის გასაკეთებლად არ არის საჭირო ჯანმრთელობის მოწმობა. ვიღებთ ეს ვიღებთ ესეთ ფასს. შემდეგ ყურის თბილს. შაქარია ეგ. კი, შაქარია. ხო, ყურის ქვილს. გაცერით თან. აი. მაგ ტორტებს აცხობს და. თინა? ამ სერიოზულ კინოს უყურებ და შემიძლია გადავიდე. ეს ნაწილი საჭიროა? აბა არ არისო ჩაძარები. ეს ვიდეოსთვის გვიჭირავს უბრალოდ. კინო ეხა შენ ჩამხარე და მე ჩამხარე. აბა, ესე, ნახე, ნახე, ნახე. გასცერე შემდეგი. ესეთში შაქარი არ ვარ. გული რო იყოს. ბლომად. მიდი, მიდი. შაქარზე და ნახევარ, აი ეს რაც არის, იმის ნახევარს ვაკეთებ. და მარია მეხმარება, აი აქ დაჯდა ბარისკავზე და ტელეფონიც აიღო. ამ საფუარს ერთ თავს. კიდე ჩაულობ, არა, არა. არა, არა, თქო და ვიყო. ბაში მარიმ გახსნა. ერთზე შეგითფე. ესეთი ორი კუბიკი საფუარი ერთ. ხო, ეს რძე გამოვიყენე, ეს უსკიტლო რძეა. ნახოთ როგორი გამ. ისე იცი რა არის, სკინსკლიანი რძე უფრო ის საფუარი ვიცი საფუარი, ხო, არა, ჩვენი უსკიტლო. ამ სიგიჟის ფონზე პარალელურად უნდა ვუყუროთ ფეხბურთს. თამაშობს ბარსა და დორტმუნდი. ვის მხარეს ხარ სანდრო აღო? Maybe you never cared at all. ესე იგი, თბილი რძე თავის საფუარით ჩავასხი და ეხლა უნდა კარგად მოვურიო. დედა, შენ გამოხობოჩი რა გაზრდილი? აი მე ამ ბავშვმა ვერ ისწავლა მაცივრის კანების დაკეტვა. ხედავ მაბულინგებენ. ხა როგორ ცომი მაგ გამომდის. ხალხო მაბულინგებენ. ხო, აი სულ ბულინგში ყავს. სახელით გავაკეთე. მიკრო, მოდი და. He has three sons. Why are you Excuse-moi, tu parles français. ამ ეს თვილი არ უნდა ხა? Moi, toi. ეს დაიმახსოვრეთ რომ მე თუ არ გამოვიდა. ჩემი და თუ შემოსული. კაი, ეხა გამორთა. ნუ კარგად უნდა გადაუზილო. აბა ეხა მოკლედ კარგად გადავზილე, როგორ ჩვენოთ. ეხა უნდა შევხუთო და დავაყოვნო დაახლოებით 1 საათი. დავასვენეთ 1 საათი, ცოტათი ცომი ამოვიდა და ეხლა კიდე უნდა ჩავზილოთ და დავიწყოთ უკვე მეორე ნაწილის გაკეთებაც. აი გაჩნოთ. აი ხო, გოგო არა გოგო. აბა. ჩნო. ნახე, თინას სიმაღლე. მეორე იმისთვის ხო. მე ვიდეოში ვერ ეტავიდა. დავჩამოიწიე ცოტათი. რა ვარდი? ბასკ გჭირდება. რა არის? თინა. არ გადავარდე, პასკა გჭირდება. გიჭამია ცომი? ხარმა თინამ მიმატო ამ პროცესში. ანუ მოხდი მარტო მე. 7 ცალი კვერცხი გავტეხეთ და ესე თასში ჩავდე, დავამატეთ დარჩენილი შაქარი და ახლა მიქსერით ამყავთ და გავურებთ და გაკეთდება. გოგლიმო. პარალელურად მიკროტალღურში ვადნობთ კარაქს. აი ჩემი ბალერინა მოიტანს ახლა. შახოს სვეტკები ვართ, ანუ ამ რაღაცებს ვხმარობთ. მარტო სვეტკების. მოვედი. ეხა კარაქს ეხლა დავამატებ. კარაქის ჩემი დათვლებული კარაქი. ხო, დარბილებული არის და ჩავამატებთ. აი, ჩავამატებთ. ჩავამატებთ. ასეთაც კარგი მინდა და ნახევარი კილო კარაქი. აი, ასე ვთქვი. ყველაზე მეტად ბავშვობაში ეს ნაწილი მიყვარდა, რომ რას დარჩებოდა? ეს ბრაუნის რო. და რამდენი ცხიმი აქვს ახლა? ხო, კარაქია მთლად. პასკის ეს სიმძიმე მთლიანად დამოკიდებულია ცხიმზე. ამიტომ ეს არის რომ პასკა ეს ძალიან კარგად ასიფებს რა. ახლა ჩემს ამ ჩაზერილ მუზეუმ დასვენებულ ცომში უნდა გადავიტანოთ აი ეს. კარაქიანი ცომი. კარაქიანი ცომი, ხო? ცოტას ესე გავაკეთებ. რამე ჩემი დახმარება? თქვენ ნელა დამიმატეთ ცომში ეს ჩვენი კარაქი. მოდი ამეჭერ. ეს კრიტიკას ვერ გაუძლებს. მე? კაი, ფრიჩო. შეგჭავამატოთ. ეფერეთინა, ფეცივით არ ეცა. ვა, ეთინა, უნდა შეაქო. ვაიმე რა ლამაზი ცომი ხარ. აი. ცომო რა ლამაზი კექსი. ხარ. რა კარგი ხარ, რა კარგი. აი, ნახე რა კარგი. და ხო. უფ, უფ. დამეწითა და მარიმ გააგრძელა ჩემი საქმე. არ დაუმატა შიგნით სუნელები, და ქვია დათრუბილი სუნელები რაღაცა. და პირველი პარტია გამოაცხო ქიშმიშების და რაღაცების გარეშე, რადგან სანა მარიას არ უყვარს ქიშმიშები. თქვენი ხიალით ახლა მასტერ-კლას როგორ დამეწოლა ხელა. ეს არის იმასაც შევაწყობ უბრალოდ 45 წუთით. მართლა მეორე. აუ რა ფუფუფუფულა. მე არ უყურებ. ანუ ნახე რა მაგარია. ეს ის რო არის პასკა გამოცვი, თუ არ გამოცვები, დედა მოგიკვდებაო, ამაზე არა თქვა მე და აბა, შეგვიფასეთ. სულ ეგ იქნება. ეს ახლა რო გაცივდება, მერე კარგად შეგვიძლია მოვართოთ თხილეულით, ფისტაცს კი, რომელიც არ მიყვარს შიგნით რაღაც კრემა. დუბაის შოკოლადით და რითაც არა, გვინდა ხო. უკვე და რაღაცა გავალამაზებთ ბაჭიებსაც დავუსვათ, ქათამსაც დავუსვათ და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ მე ესეთი კლასიკური უბრალოდ შეიძლება ზემოდან ვაყარო შაქრის პუდრა და სულ ეგ იყოს. ადამიანი არ ვიცი, იმდენჯერ გჭირდება გადაზელვა და რაღაცები რა ცოდუა. აი ბოლოს მე ხო ვერ მოახერხე ქიშმიშების რაღაცების დამატება. მოკლედ, მადლობა რომ გვიყურეთ, ეს იყო ჩემი ერთი დღე ესპანეთში. თუ მოგიწონათ, ვეცდები რომ სხვა რაღაცების გადავიღო. დაიმშვიდობი ანა მარია. კარგად. მე არ ჩამოსვეთოთ. არა, კარგად. უი ჩვენი პომიდორსაც, ჩვენს პომიდორებს გაჩვენებ და მე დაგიშვდებით. რა გაგვაგდებენ? რა მეწენა გაიხადე ეგრეთ? აა, მოიცა ხო? გავიხედე? ვაიმე!